are three factors: filling the information and putting down all the necessary details. The emergency services can be reached to the landline. In the near future, we plan to make. Хоцели програма про QA робесац. Checkpoint with the turkey. For the next year, we plan to. შინაგა საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრ 112-ს რუმინეთის შინაგა საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო მდივანი ესტუმრა. სტუმარს საქართველოში გადაუდებელი დახმარების მართვის სფეროში არსებული ვითარება გავაცანით. ასევე 112-ის ფუნქციონირების შესახებ მივაწოდეთ დეტალური ინფორმაცია. შეხვედრისას ასევე ვისაუბრეთ ჩვენს მიერ განხორციელებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე. Мат შორის 112-თან დასაკავშირებელ ალტერნატიულ არხზე, მობილურ აპლიკაციაზე, რომლის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფუნქციას წარმოადგენს ადგილმდებარეობის განსაზღვრა, რაც მოქალაქეებს აძლევს საშუალებას უფრო მარტივად დაგვიკავშირდნენ და შემდგომ უკვე ჩვენი მხრიდან მოხდება შესაბამისი სწრაფი რეაგირება.